ბატონო საკრებულოს თავმჯდომარე. თქვენი სავიზიტო ბარათი არის პოლიტიკური ნიშნის ადამიანების დენა. და ვერ იტყვით, რომ ეს ასე არ არის. ერთი წუთი დავამთავრე. მე გეტყვი თქვენ, თქვენი პირადი გადაწყვეტილების გამო გაანთავისუფლეთ ადამიანები სამსახურიდან, სასამართლო გამოიტანა განაჩენი და თქვენი გადაწყვეტილების გამო 140,000 ლარი დააკისრა თვითმფრინავას. თქვენ პირადად თქვენი გადაწყვეტილების გამო ზიანი და ზარალი მიაყენეთ 140,000 ლარი რეგიონებით ქალაქის ბიუჯეტს და წარმოიდგინეთ 140,000 ლარი რამდენ სოციალურ შეჭირებულს ოპერაციას დაუფინანსებით და რამდენ სოციალურად შეჭირებულს მატერიალურ დახმარებას გაუწევთ. ქალაქ ფოთის მერის ბრძანება ნომერი 386/17 კლის. ხო ბატონო ირაკლი, დამეწუნდეთ ეს ირონიული სიცილი გამოგადგებათ ცოტახანში. ეს არის ბრძანება ამ ბრძანების საფუძველზეა, როდესაც ირაკლი გაკულიამ გადააბარა პასუხისმგებლობა, თვითონ აფორმებს გასაშეკულებებს, თვითონ ხდება იმას, რა ქვია, გამარჯვებულ კომპანიებს ტენდერში და გადააბარა პასუხისმგებლობა მიღება ჩაბარებაზე სამსახურის უფროსებს. ა თქვენ პირველი ცნობა მახსოვს კარგად, ბატონო, თქვენ ხარჩილობას გამოეხმაურეთ თქვენ და თქვით, რომ დანაშაულო პოზიციას უნდა შეეხებინათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფაქტი სახეზეა, ბატონო, ჩემი 4 ხარჩილობის უფროსი. ეს არის აღზრული სისტემის სამართლის საქმე და პასუხისმგებლობა კეთილი ინებება და გაითვალისწინებთ.